ამ დიდი სომხეთის იდეის სანაცვლოდ ნიკოლ ფაშინიანი გვთავაზობს ახალ კონცეფციას, რომელსაც ეწოდება რეალური სომხეთი. ეს კონცეფცია მან სომხურ საზოგადოებას შარშან შესთავაზა და ეს კონცეფცია პრაქტიკულად 180 გრადუსით განსხვავებულია ამ დიდი სომხეთის იდეისგან და გულისხმობს იმას, რომ სომხეთმა დღეს არსებულმა სახელმწიფომ თითქმის ყველა პრეტენზია უნდა დათმოს აი ამ დიდი სომხეთის იდეაში, რაც შედის გამომდინარე იქიდან, რომ ეს იდეა წარმოქმნის წინააღმდეგობას მის მეზობლებთან და ეს წინააღმდეგობა აბრკოლებს სომხეთის განვითარებასა და კეთილდღეობას. თვითონ აი ამ კონცეფციის ნაწილი იყო ის, რომ მაგალითად ასე იოლად სომხეთმა ფაშინიანის მმართველობის პერიოდში დათმო ყარაბაღის ტერიტორია, გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ვახსენე, ყარაბაღი იყო ეს მთავარი ინსტრუმენტი, რითაც მანამდე არსებული სომხური ელიტები აი ამ დიდი სომხეთის იდეას ავითარებდნენ და ზუსტად ასე ვთქვათ, ყარაბაღის მმართველობა იყო ასე ვთქვათ სომხურ ელიტებში და ეს ასე ვთქვათ შეიძლება ეს იდეათა ჭიდილი დიდი სომხეთისა და რეალური სომხეთის ჭიდილი შეიძლება გავიაზროთ სომხურ ელიტების ჭიდილათაც, რომ მაგალითად ფაშინიანი ცდილობს ამ ახალი იდეით საბოლოოდ ასე ვთქვათ წარსულს ჩააბაროს ეს ყარაბაღის კლანი და ის იდეა, რასაც ეს ყარაბაღის კლანი ატარებს დიდი სომხეთის სახით. თუმცა პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ფაშინიანის რეალური სომხეთის კონცეფცია თითქმის უკუგდება არის, რეალურად არის ნიველირება ყველა იმ იდენტობის, რომელზედაც იდგა თანამედროვე სომხური, თუნდაც კულტურული, ფოლკლორული გააზრება, ანუ ის სვეტები, რაზეც დგას სომხური გაგება, ყველა ამ სვეტს ეწინააღმდეგება და ებრძვის რეალურად ეს რეალური სომხეთის კონცეფცია და რა იგულისხმება ამაში. პირველი, რაც ვახსენე, ეს არის, რომ სომხეთმა საბოლოოდ სრულად უნდა დათმოს ყარაბაღი და მასზე აღიაროს აზერბაიჯანის ლეგიტიმაცია და დაამყაროს მშვიდობა აზერბაიჯანთან. მეორე, ეს არის სომხეთმა უარი უნდა თქვას სომეხთა გენოციდის აღიარებაზე და ეს პრეტენზია აღარ წაუყენოს თურქეთს. შესაბამისად, სომხეთმა უარი უნდა თქვას პოტენციურად თუნდაც სომხების დაბრუნებაზე აი ამ ისტორიულ სომხურ ტერიტორიებზე თურქეთში და აღარასდროს აღარ ქონდეს პრეტენზია ამ თურქულ ტერიტორიებზე. ასევე თავარი ესე ვთქვათ სვეტების შემადგენელი ნაწილი არის ის, რომ თვითონ ფაშინიანი დაუპირისპირდა სომხურ დიასპორას, რომელთაც სომხეთი ცნობილია ყველაზე ესე ვთქვათ სომხურ დიასპორაში უფრო მეტი სომეხია ვიდრე თავად სომხეთში ცხოვრობს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს დიასპორა აცოცხლებდა აი ამ დავარქვათ ამ დიდი სომხეთის იდეას, იგივე ამ გენოციდის საკითხს, იგივე ამ ყარაბაღის საკითხს და მაგალითად 2019 წელს ნიკოლ ფაშინიანმა გააუქმა კიდევაც დიასპორის სამინისტრო.